ორი საქმის ერთი მთავარი რგოლი და დანაშაულებრივი სქემის გამო დაკავებული 5 ადამიანი პროკურატურამ კიდევ ერთი მაღალჩინოსანი დააკავა და რაც დავებიან გიანოდიას ყოფილ მოადგილეს და რა რაოდენობის თანხის მითვისებაზეა საუბარი. ანა ბროლაძე ამბობთ. პროკურატურამ განათლების მინისტრის ყოფილი მოადგილე დაიჭირა. ალექსანდრე ჩიკვაიძე სამინისტროში 2008 წელს მუშაობდა. მაშინ, როდესაც განათლების უწყებას გიანოდია ხელმძღვანელობდა. სამართალდამცველი სტრუქტურები ყოფილ ჩინოვნიკს ქრთამის აღებასა და სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში ადანაშაულებენ. საქმე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში სკოლების რეაბილიტაციისთვის გამოყოფილი თანხებიდან ფულის მითვისებას ეხება. ალექსანდრე ჩიკვაიძე გარდაბნის, ცხეთის, სენაკის, მარტვილის საშუალო სკოლების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით 1.8 მილიონი კონტრაქტი გაუფორმა სამშენებლო კომპანია Uni Buildings. სინამდვილეში მითითებული სამუშაოები ჩაატარა მისმა სიძემ, დისკ მარმა, ელგუჯა ჩხაიძემ, რომელიც სარგებლობდა რაჩიკვაიძის მფარველობით, დანაშაულებრივად დაუკავშირდა თენგის ხოღობერიძეს და მასთან ერთად დოკუმენტების გაყალბების გზით მიითვისა ბიუჯეტიდან გამოყოფილი 600,000 ლარი. ალექსანდრე ჩიკვაიძე, რომელმაც თავის მუშაობის პერიოდში 40,000 ლარის ქრთამის აღების სანაცვლოდ ერთ-ერთი შუამავალი ქალბატონისგან ყოველგვარი ტენდერის გარეშე გაუფორმა კონტრაქტი ერთ-ერთ მეწარმე სუბიექტს. კონტრაქტი ითვალისწინებდა 900,000 ლარიანი სკოლის რეაბილიტაციის სამუშაოს შესრულებას, საიდანაც ასევე მინისტრთან შეუთანხმდა და ნორმატიული აქტების გვერდისავლით 700,000 ლარი გადარიცხა წინასწარ ამ მეწარმე სუბიექტს, რომელმაც თავის მხრივ 500,000 ლარი მიითვისა ჩაიდო ჯიბეში და მხოლოდ 200,000 ლარი მოახმარა სკოლის რეაბილიტაციას. ყოფილი მაღალჩინოსნის ალექსანდრე ჩიკვაიძის გარდა დაკავებულები არიან Uni Buildings წარმომადგენლები, ასევე კომპანია ვლაზის დირექტორი ზურაბ ციმაკურიძე და შუამავალი ცირე ჯავახიშვილი. განათლების მინისტრის ყოფილი მოადგილე დანაშაულს არ აღიარებს. პროკურატურამ დღეს მხოლოდ დაკავებულთა ნაწილის აღიარებითი ჩვენებები გაავრცელა. ხელშეკრულება რო გაფორმებულიყო ჩემს ფირმასთან დახმარება ვთხოვე ცირა ჯავახიშვილს, რომელმაც თავის მხრივ დახმარებას თხოვა განათლების მინისტრის მოადგილეს ალექსანდრე ჩიკვაიძეს. და შევთანხმდით, რომ მას შემდეგ რაც ჩემს ანგარიშზე გადმოირიცხებოდა ავანსი 40,000 ლარს გადავცემდი ცირა ჯავახიშვილს, რომელმაც ჩემი ინფორმაციით 40,000 აღნიშნული თანხა გადასცა განათლების მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ჩიკვაიძეს. ხოვე რომ ეს ტენდერის გარეშე მოეცა შამგონის სკოლის მშენებლობის ნებართვა. ჩვენ მივიღეთ ნებართვა მართლაც ალექსანდრე ჩიკვაიძისთან, რის შედეგადაც მისთვის უნდა მიმეტანა ქრთამის სახით 40,000 ლარი. უახლოეს დღეებში გადმოირიცხა მართლაც თანხა შპს ვლაზის ანგარიშზე და აქედან ზურაბ ციმაკურიძე მოხსნა 40,000 ლარი, გადმომცა მე და ალექსანდრე ჩიკვაიძეს მისწავე კაბინეტში გადავეცი მე ეს ქრთამის სახით 40,000 ლარი. განათლებისა და მეცნიერების ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ მისი თანამშრომლის დანაშაულებრივ საქმიანობაზე არაფერი იცის. გიანოდია იხსენებს, რომ ალექსანდრე ჩიკვაიძეს როგორც მინისტრის პირველ მოადგილეს საკმაოდ დიდი უფლებები ჰქონდა და თაღლითური გარიგებების დადებას მინისტრის ნებართვის გარეშეც შეძლებდა. გიანოდია მომხდარზე პასუხისმგებლობას იხსნის და ამბობს, რომ იმ თანხების გაკონტროლება, რომელი სკოლის რემონტი რა დაჯდა, სამინისტროს აუდიტისა და შიდა ანალიტიკური სამსახურების პრეროგატივაა. რომელ სკოლებში უნდა ყოფილიყო რემონტები, ეს შეთანხმებული იყო მინისტრთან, სხვანაირად შეუძლებელი იქნებოდა. ამიტომ კარგად მახსოვს ის შამგონის სკოლაზეც ბევრი გვისაუბრია, მისაქციერი სკოლა, მე გავხსენით თვითონ როცა ეს გარემონტდა, მაგრამ როდესაც უკვე ეს გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ეს სკოლები გარემონტდეს, მე უკვე ცხადია პროცესზე უშუალოდ როგორ ხდება ეს, რა ხდება, როგორი ხარჯება თანხები, პასუხს აგებს მინისტრის მოადგილე და შემდეგ აპარატის ის ნაწილი, ვინც მას ექვემდებარება. განათლების სამინისტრო მომხდარზე კომენტარს არ აკეთებს. პროკურატურა შაშკინის უწყებაში მოკვლევას ჯერ კიდევ განაგრძობს. მთავარი გამომძიებლის თქმით გამორიცხული არ არის, საქმეში სხვა პირების დანაშაულებრივი კავშირებიც გამოიკვეთოს. დაკავებულ მაღალჩინოსანს კი ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 11 წლით თავისუფლების აღკვეთა ელის. საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებით ჩრდილო კავკასიაში მცხოვრები მოსახლეობა საქართველოსთან უვიზო რეჟიმით ისარგებლებს. პრეზიდენტის 2010 წლის 11 ოქტომბრის ბრძანებულების მიხედვით ჩეჩნეთის, ინგუშეთის, ჩრდილოეთ ოსეთის, დაღესტნის, ყაბარდო-ბალყარეთის, ყარაჩაი-ჩერქეზეთისა და ადიღეს რესპუბლიკებში ჩაწერილ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეების თვის 90 დღიანი უვიზო რეჟიმი 13 ოქტომბრიდან ამოქმედდება. საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას უკვე გამოეხმაურნენ რუსეთის ფედერაციაში. რატომ დასჭირდა საქართველოს ხელისუფლებას საზღვრის გახსნა კავკასიელებისთვის და რას აპირებს რუსეთის ხელისუფლება, მხარეთა არგუმენტები და ექსპერტთა შეფასებები. თემა შორენა ხვიჩია განაგრძობს.
ხვალიდან საქართველოს ტერიტორიაზე შემომსვლელი ჩრდილოკავკასიელები უვიზო რეჟიმით ისარგებლებენ. პრეზიდენტის ბრძანებულებით, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა, საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთის ახალი რეჟიმი ითვალისწინებს რუსეთის ფედერაციაში შემავალი სუბიექტების, ჩეჩნეთის, ინგუშეთის, ჩრდილოეთ ოსეთის, დაღესტნის, ყაბარდო-ბალყარეთის, ყარაჩაი-ჩერქეზეთისა და ადიღეს რესპუბლიკებში ჩაწერილ ან რეგისტრირებულ რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებისთვის 90 დღიანი უვიზო რეჟიმის შემოღებას. რუსული ორგანიზაცია დარიელი, რომლის წევრები ორიენტირებულები არიან იმაზე, რომ თრუსოს ხეობა და კობის ქვაბული არის ჩრდილოეთ ოსეთის ნაწილი. ესენი არიან ადრინდელი მაცხოვრებლები ამ ტერიტორიებისა. ამის გაკეთება ძალიან რთული იქნება ორგანიზებულად მათი შეჩერება. ისეთ ადამიანები, გინდა ოსი იყოს და გინდა სხვა ეროვნების, რომლებიც აქ მოდის იმისთვის, რომ წინაპართა საფლავები მოინახულოს ან დაბრუნდეს თავის სახლკარში, ის პრობლემა არ არის, მაგრამ როგორ უნდა განასხვავო მე არ ვიცი, მაგრამ ეს ძალიან რთული იქნება. ხელისუფლების გადაწყვეტილებას მოწინააღმდეგეები უკვე გამოუჩნდნენ საკანონმდებლო ორგანოშიც. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე ქრისტიან-დემოკრატი ლევან ვებხვაძე ამ თემის განსახილველად უშიშროების საბჭოს გაფართოებული სხდომის მოწვევას ითხოვს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ოპტიმისტურად არიან განწყობილები და იმედოვნებენ, რომ საქართველოს ჩრდილოკავკასიელ მეზობლებს თავისუფლების მოპოვებაშიც დაეხმარება. ხელისუფლებამ ადგილობრივ მოსახლეობას მისცა პირობა, რომ ლარსის გამშვები პუნქტი დივლიდა მხოლოდ ტვირთები და არ მოხდებოდა სამოქალაქო გადაადგილება. დღეს ეს პირობა დაირღვა და საბოლოო ჯამში შეიძლება მივიღოთ, რომ უკონტროლოდ შემოვიდნენ ის ადამიანები, რომლებსაც აქვს პრეტენზია თრუსოს ხეობაზე, რომლებიც განახორციელებენ ამ ტერიტორიის მცოცავ ანექსიას. საქართველოს როგორც რეგიონალური ლიდერი აღიდგენს ამ ფუნქციას და იყო საუკუნეების განმავლობაში ასეთი ლიდერი და აუცილებლად ხელს გაუწვდის ჩრდილოკავკასიელ ხალხებს, რათა მათთან ერთად ერთ ოჯახად საქართველოს და ჩრდილოკავკასიელმა ხალხებმა შეძლონ ძლიერი ფორპოსტის შექმნა. ეს იქნება თავისუფლების, დემოკრატიის, ერთიანობის და სიმტკიცის ფორპოსტი. საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას უკვე რუსეთის საგარეო უწყებაც გამოეხმაურა. სერგეი ლავროვი ჩრდილოკავკასიელებთან უვიზო რეჟიმის შემოღებას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან პროპაგანდისტულ და პროვოკაციულ ნაბიჯს უწოდებს. ცივილიზებულ პარტნიორებს შორის მიღებული ურთიერთობების ფარგლებში ამგვარ საკითხებს ერთობლივად განიხილავენ. ჩვენ საგარეო უწყებაში კი საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არანაირი დოკუმენტი არ მინახავს და ინფორმაცია საინფორმაციო სააგენტოებიდან მივიღე. რუსულ არგუმენტებს თავის მხრივ საქართველოს საგარეო საქმეთა უწყებაშიც პასუხობენ. გრიგოლ ვაშაძე მიიჩნევს, რომ ჩრდილოეთ კავკასიასთან უვიზო მიმოსვლა ქვეყანას მეზობლებთან ურთიერთობის გამყარებაში დაეხმარება. ყოველად მიუღებელია, რომ კავკასიის სივრცე იყოს გახლეჩილი. ყოველად მიუღებელია, რომ ჩრდილოეთ კავკასია გადაიქცეს რეზერვაციად, სადაც რუსეთის ფედერაციის მთავრობა, კრემლის რეჟიმი მუდმივად ეწევა მტრულ პროპაგანდას საქართველოს წინააღმდეგ მიმართულს. ჩრდილოეთ კავკასიელებთან უვიზო რეჟიმის შემოღებამდე ხელისუფლების გადაწყვეტილებით ლარსის გამშვები პუნქტი მხოლოდ სომხური ტვირთებისთვის გაიხსნა. საქართველოს პრეზიდენტის 11 ოქტომბრის ბრძანებულებით კი ლარსი ახლა მოსახლეობისთვისაც ღიაა, თუმცა ამჯერადაც არა საქართველოს მოქალაქეებისთვის. 14 ოქტომბერს ჟენევის მოლაპარაკებების მე-13 რაუნდი გაიხსნება. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებით ამ რაუნდზე დეოკუპაციისა და დევნილთა სახლებში დაბრუნების საკითხს დააყენებენ. რუსული მხარე კი ოფიციალური თბილისისგან აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მიმართ ძალის გამოუყენებლობაზე იურიდიული დოკუმენტის გაფორმებას მოითხოვს. ჟენევის მოლაპარაკებები 2008 წელს აგვისტოს შემდეგ დიმიტრი მედვედევისა და ნიკოლა სარკოზის შეთანხმების საფუძველზე დაიწყო, თუმცა მხარეებს შორის კონსენსუსი ამ დრომდე არც ერთ საკითხზე შემდგარა. თიკა ანდღულაძე დეტალებით. ჟენევის მოლაპარაკებების მე-13 რაუნდზე ქართული მხარე ორ ძირითად საკითხზე აპირებს საუბარს: დეოკუპაცია და დევნილების დაბრუნება. საგარეო საქმეთა მინისტრი ამ რაუნდზე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღებას არ ელოდება. თუმცა გრიგოლ ვაშაძემ აღნიშნა, რომ 2008 წელს დაწყებული მოლაპარაკებების პროცესში ყველაზე მნიშვნელოვან შედეგს ქართულმა მხარემ სწორედ ახლა მიაღწია. მიღწევა უკვე არის, რა თქმა უნდა, ეს ის, რომ ჩვენ უკვე ვიცით ზუსტი თარიღების შემდეგი ორი რაუნდის. თარიღების დანიშვნას პრინციპული მნიშვნელობა აქვს. რუსეთის ფედერაციას კატეგორიულად არ მოსწონს ეს ფორმატი. კატეგორიულად არ არის მზად ილაპარაკოს ერთ სამუშაო ჯგუფში უსაფრთხოებაზე და სტაბილურობაზე სამხრეთ კავკასიაში და კერძოდ საქართველოს ტერიტორიაზე, ილაპარაკოს დეოკუპაციაზე. მეორე ჯგუფში კი ილაპარაკოს დევნილების და იძულებით გადაადგილებული პირების ღირსეულად დაბრუნებაზე. ჟენევის მე-13 რაუნდი მნიშვნელოვანი იმითაც არის, რომ აფხაზური მხარე მოლაპარაკებების მაგიდას სრული შემადგენლობით უბრუნდება. ეს კი იმ საკითხების განსახილველად არის აუცილებელი, რომლის დაყენებასაც ქართული მხარე აპირებს. საკითხი არის ორი მიმართულებით, ერთი არის უსაფრთხოების თემატიკა და მეორე იგივე დევნილების უპირობო დაბრუნება
და რაც შეეხება ქართულ მხარეს, ეს ყოველთვის მზად იყო კონსტრუქციული დიალოგისთვის. სამწუხაროდ ამას ვერ ვიტყვით იგივე რუსულ მხარეზე, რომელიც დესტრუქციულ პოლიტიკურ манипуляციებს აწარმოებს ბოლო პერიოდში. თქვენ გვაქვს მყარი და მკაცრი პოზიცია და ჩვენ ბოლომდე დავიცავთ. ჟენევის მე-13 რაუნდზე ინიციატივით გამოსვლას აპირებს რუსული მხარეც. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთი მომხრია საქართველომ, აფხაზეთმა და ოსეთმა ხელი მოაწეროს ძალის გამოუყენებლობის შეთანხმებას. ჟენევის დისკუსიის მთავარ ამოცანად კვლავ რჩება საქართველოს მიერ იურიდიული შეთანხმების გაფორმება იმის შესახებ, რომ საქართველო აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ ძალას არ გამოიყენებს. მნიშვნელოვანია სოხუმისა და ცხინვალის ხედვაც, რომლებსაც საშუალება არ ეძლევათ საერთაშორისო საზოგადოებასთან საკუთარი მოსაზრებები გამოთქვან. ქართულმა მხარემ უკვე აღნიშნა, რომ სეპარატისტულ რეჟიმთან ძალის გამოუყენებლობის შესახებ იურიდიულ დოკუმენტს არ გააფორმებს. ჟენევის მოლაპარაკებების მე-13 რაუნდი 14 სექტემბერს გაიმართება. დელეგაციის ნაწილი შეხვედრაზე ხვალ გაემგზავრება.